Sura mehute. Maide. Moçqale da mçqalobeli Allahis saxelit. Hey tkven, romelta tsirtsmunet. Sheasrulet axtkmani. Nebadartul ikmna tkven damsqvil pekhapirutqvi. Karda rats gitseriat tkven. Nebadartuli araris nadiroba. Როცა იხრამით შემოსილი ხართ. უეჭველად ალლაჰი დაადგენს იმას, ინებებს რასაც. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, არ არის ნებადართული ალლაჰის ნიშნები და არც ნაკრძალი თვე, და არც ზვარაკი, და არც აქლემნი კისერ საბმელით. Და არცა უსაფრთხო სახლში მიმავალთათვის, რომელნიც უფლისგან მადლსა და წყალობლობას მიელტვიან. ხოლო როცა იჰრამიდან გამოხვალთ, ინადირეთ და ცოდვას ნუჩა გადენინებთ იმ ხალხისადმი სიძულვილი, მესჯიდი ჰარამს რომ არ გაკარებდათ და შეეწიეთ ერთმანეთს ღვთისმოსაობასა და ღვთისმოშიშობაში, მაგრამ არ შეეწიოთ ერთმანეთს ცოდვასა და მტრობაში და გეშინოდეთ ალლაჰისა, უეჭველად ალლაჰის საზღაური სასტიკია. თქვენ აგეკრძალათ ლეში, სისხლი, ღორის ხორცი და ის, რაც ალლაჰის სახელით არ დაკლულა, აგრეთვე დახრჩობილი, დარტყმით მოკლული, სიმაღლიდან ჩამოვარდნილი, რქებზე წამოგებული, გარეული ცხოველის დაგლეჯილი, იმის გამოკლებით, რომელიც თქვენ დაკალით წესისამებრ და კერპთა სამსხვერპლოზე დაკლული და ისიც, რომ ისრებით მოკლული გაინაწილოთ, ეს ყველაფერი სიბილწია. დღეს, რომელთაც არ იწამეს, იმათ უკვე გადაეწურათ იმედი. თქვენს რწმენას ჩამოგაშორონ და ნუ გეშინიათ მათი, არამედ გეშინოდეთ ჩემი. დღეს მესრულ ყავი თქვენი რჯული თქვენთვის, სრულად გიბოძეთ წყალობა ჩემი და ავირჩიე ისლამი თქვენს სარწმუნოებად. უეჭველად ალლაჰი შემდობია, წყალობელია. ისინი გაკითხებიან შენ, რა არის მათთვის ნებადართული. უთხარი, ყველანაირი სუფთა საკვები, აგრეთვე ნებაგეძლევად ჭამოთ ის, რასაც თქვენთვის მოინადირებენ გაწვრთნილი ცხოველები და ფრინველები, როგორც ეს ალლაჰმა გასწავლათ. ჭამეთ იქიდან, რასაც თქვენთვის დაიჭერენ და მასზე ალლაჰის სახელი ახსენეთ. გეშინოდეთ ალლაჰის. უეჭველად ალლაჰი სწრაფანგარის მსწორებია. დღეიდან თქვენთვის საკვებად ნებადართულია ყველაფერი, რაც რამ კარგი და სუფთაა. ნებადართული გაქვთ იმათი საჭმელიც, ვისაც ებოძათ ღთიური წიგნი. ასევე მათაც შეუძლიათ მიირთვან თქვენი საკვები. ნებადართულია თქვენთვის ცოლად მოიყვანოთ პატიოსანი და მორწმუნე ქალები, ასევე წესიერი ქალები მათგან, ვისაც თქვენზე ადრე მიეცათ ღთიური წიგნი. და თუკი გადაუხთით ურვაც, ნება გაქვთ, ცოლად შეირთოთ, არა გარყვნილების მიზნით და არა საყვარლად, ვინც სარწმუნოებას უარყოფს, უკვე ფუჭია მისი საქმენი და საიქიოში წაგებულნი იქნებიან. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, როცა წამოდგებით სალოცავად, დაიბანეთ სახენი, ხელები იდაყვების ჩათვლით
თავი შეიწმინდეთ და დაიბანეთ ფეხები კოჭების ჩათვლით და თუ ხარ თუ სუფთური განიბანეთ და თუ ავად ხარ თან მოგზაურობთ ან თუ რომელიმე თქვენთაგანი საპირფარეშოში გავიდა საჭიროებისათვის ან ქალთან ქონდათ კავშირი და ვერ ჰპოვოთ წყალი მაშინ განიბანეთ მიწით და წაისვით სუფთა მიწას სახეზე და ხელებზე. ალლაჰის ნება არ არის, რაიმე სიძნელე დაგიწესოს თქვენ. მაგრამ უნდა რომ განგწმინდოთ თქვენ და სრულქმნას წყალობა მისი თქვენ და ეგების მადლიერნი იქმნეთ თქვენ. გაიხსენეთ ალლაჰის წყალობა თქვენ და აღთქმა მისი, რომელიც თქვენ აღგითქვათ, თქვენ თქვით, შევისმინეთ და გმორჩილებთ და გეშინოდეთ ალლაჰის, უეჭველად ალლაჰი უწყის გულის ნადებს. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, იყავით ალლაჰის წინაშე მოწმენი, სამართლის აღმდგენი, და არ გაიძულოთ ზოგიერთ ადამიანთა მიმართ სიძულვილმა, რომ სამართლიანად არ იქცეოდეთ. იყავით სამართლიანნი, ის უფრო ახლოა ღვთის მოშიშობასთან, და გეშინოდეთ ალლაჰისა, უეჭველად ალლაჰი უწყის, რასაც იქმთ თქვენ. რომელთაც ირწმუნეს და ქმნეს იკეთენი, მათ ალლაჰმა აღუთქვა შენდობა და საზღაური უდიდესი. და რომელთაც უარყვეს და ჩვენი აიათები ცრუთ შერაცხეს, აალებული ცეცხლის მკვიდრნი არიან ეგენი. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, გაიხსენეთ ალლაჰის წყალობა თქვენ და როცა ხელის აღმართვა განიზრახა ხალხმა თქვენზე და ხელნი მათი მოგაცილა თქვენ და გეშინოდეთ ალლაჰის და მხოლოდ ალლაჰის იმედად იყვნენ მორწმუნენი და უეჭველად აღთქმა აიღო ალლაჰმა ისრაილის შვილთაგან. ჩვენ მოვულინეთ მათი წიაღიდან 12 ტომის მეთაური და უთხრა ალლაჰმა, უეჭველად მე თქვენთან ვარ, თუ ლოცვას აღავლენთ, ზექათს გაიღებთ, ირწმუნებთ ჩემს შუამავლებს და შეეწევით მათ, ალლაჰს ასესხებთ კარგ სესხს, მე უთუოდ დავფარავ თქვენს ცოდვებს და უთუოდ შეგიყვანთ სამოთხეებში, სადაც ძირს მდინარეები მოედინება და ვინც ამის მერე თქვენგან უარყოფს, უთუოდ სწორგზას ამცდარია იგი. და იმისათვის, რომ აღთქმა გატეხეს, დავწყევლეთ ჩვენ და გულები გაუსასტიკეთ, სიტყვას უმრუდებენ ადგილებს და დაავიწყდათ ნაწილი იმისა, რაც დაეწესათ, და გამოკლებით მცირედისა შენ გამუდმებით ღალატ სიხილო მათგან, მაგრამ აპატიე და მოითმინე, უეჭველად ალლაჰს უყვარს კეთილის მქმნელნი. და მათგან, რომელთაც თქვეს, უეჭველად ჩვენ ქრისტიანები ვართ, აღთქმა ავიღეთ მათგან, მაგრამ მათ დაავიწყდათ ნაწილი იმისა, რაც დაეწესად. ამის გამო ჩვენ გავუღვივეთ ურთიერთ მტრობა და სიძულვილი წარღვნის დღემდე და სულ მალე აცნობებს ალლაჰი მათ, რასაც სჩადიოდნენ. ჰეი, ღთიური წიგნის ხალხნო, უეჭველად ჩვენი შუამავალი მოვიდა თქვენთან, ცხად ყოფს თქვენთვის ბევრს, რასაც ღთიური წიგნიდან მალავდით თქვენ
და ბევრი რამეც უთქმელი დატოვა. უეჭველად თქვენ მოგივიდათ ალლაჰისგან ნათელი და ცხადი წიგნი. დაადგენს მისით ალლაჰი მშვიდობის გზებს, ვინცა მიჰყვება ნებასა მისსა და გამოიყვანს მათ სიბნელიდან სინათლეში ნებითა მისსა და მათვე დაადგენს გზასა ჭეშმარიტსა. ვფიცავ, რომელთაც თქვეს, უეჭველად ალლაჰი იგია მესიჰი, შვილი მარიამისა, ურჯულო არიან, უთხარი შენ, ვის ძალუც ალლაჰის დაპრკოლება, თუ ინება მან, რომ გაანადგუროს მესიჰი, შვილი მარიამისა, და მისი დედა და ყველა, ვინც დედამიწაზეა. ალლაჰისა მეუფება ცათა და ქვეყნის და რაცაა მათ შორის. გააჩენს ინებებს რასაც და ძალუც ალლაჰს ყველაფერი. და თქვეს იუდეველებმა და ქრისტიანებმა, ჩვენ ვართ ალლაჰის შვილები და მისი საყვარელნი. უთხარი შენ, მას რატომ გჯდით იგი თქვენი ცოდვებისთვის? არა, თქვენ ხართ ადამიანები იმადგან, ვინც მან გააჩინა, შეუნდობს ინებებს ვისაც და დაშჯის ინებებს ვისაც. ალლაჰისა მეუფება ცათა და ქვეყნის და რაც მათ შორისაა და მასთანა მისაქციელი. ჰეი ღვთიური წიგნის ხალხნო, უეჭველად ჩვენი შუამავალი მოვიდა თქვენთან. ცხად ყოფს თქვენთვის შუამავალთა წვეტილს შემდგომ, რომ არ თქვათ, არ გვეწვია ჩვენ არც მახარობელი და არც შემგონებელიო, უკვე მოვიდა თქვენთან მახარობელი და შემგონებელი და ალლაჰს ძალუც ყველაფერი. აკი უთხრა მუსამ თავის ხალხს: ხალხო ჩემო, გაიხსენეთ ალლაჰის წყალობა თქვენდა, როდესაც დაადგინა თქვენ შორის შუამავალნი და დაგადგინათ თქვენ მეფეებად და მოგცათ თქვენ ის, რაც არავისთვის არ მიუცია ქვეყნად. ხალხო ჩემო, შედით წმიდა მიწაზე, რომელიც ალლაჰმა თქვენთვის დაადგინა და არ მოიქცეთ უკან, თორემ წაგებულნი იქნებით. მათ უთხრეს: ჰეი მუსა, უეჭველად იქ აულაგმავი ხალხია და უეჭველად ჩვენ ვერ შევალთ იქ, სანამ ისინი არ გამოვლენ იქიდან, და თუ გამოვლენ იქიდან, მაშინ უეჭველად შევალთ ჩვენ. უთხრა ორმა კაცმა: ღვთის მოშიშნი, რომელნიც იყვნენ და მოჰმადლა ალლაჰმა წყალობა მათ, გაილაშქრეთ მათზე კარიბჭით და როცა შეხვალთ იქიდან, უეჭველად გამარჯვებულნი იქნებით. და გქონდეთ იმედი მხოლოდ ალლაჰის, თუ კი თქვენ ხართ მორწმუნენი. უთხრეს: ჰეი მუსა, ჩვენ იქ არასოდეს შევალთ, სანამ იქ არიან ისინი, წადით და იომეთ შენ და შენმა ღმერთმა, ჩვენ კი აქ ვისხდებით. შევედრა: ღმერთო ჩემო, უეჭველად მე არ მაქვს მეუფება გარდა ჩემი და ჩემი ძმისა, შენ განსაჯე ჩვენსა და ამ ურჩ ხალხს შორის. მიუგო: უეჭველად ის მათთვის აკრძალული იქნება 40 წელი. ისინი იხეტიალებენ დედამიწაზე, ხოლო შენ არინაღლო ურჩი ხალხის გამო. და ჭეშმარიტად წაუკითხე შენ მაგათ ამბავი
ადამის ორი ვაჟისა, ოდესღაც მსხვერპლი შეწირეს, ორივემ და შეწყნარებული იქმნა ერთისგან და არ იქნა შეწყნარებული მეორისგან და თქვა მან, მე მოგკლავ შენ უსათუოდ. უპასუხა, ალაჰი მხოლოდ ღვთის მოშიშთაგან შეიწყნარებს. ვფიცავ, თუ შენ მოსაკლავად აღმართავ ხელს ჩემზე, მე არ აღმართავ ხელს შენს მოსაკლავად. უეჭველად, მე მეშინია ალაჰისა, სამყაროთა ღმერთის. ნამდვილად მსურს, რომ შენ აიღო ჩემი ცოდვა და ცოდვა შენიც, რათა იქმნა ცეცხლის ბინადართა შორის. და ასეთია საზღაური უსამართლონისა. ხოლო ვნება მუბიძგა მას ძმის მოკვლისკენ და მოკლა ის და აღმოჩნდა წაგებულთა რიგებში. შემდეგ წარუგზავნა ალაჰმა ყორანი, რომელიც მიწას თხრიდა, რათა ეჩვენებინა მისთვის, როგორ დაემარხა ძმის ცხედარი. თქვა, ვაი ჩემს თავს, ისიც არ შემიძლია ამ ყორნის მსგავსი ვიყო და დავმარხო ჩემი ძმის ცხედარი და იქმნა იგი მონანიეთაგანი. ამისთვის დავუწერეთ ისრაილის შვილთ, რომ ვინც მოჰკლას ადამიანი, არა ადამიანის წილ და არა ქვეყანაზე უკეთურობის გასაწმენდად, თითქოს და მთელი ხალხი ამოეწყვიტოს და ვინც ადამიანს სიცოცხლეს შეუნარჩუნებს, თითქოს და მთელი ხალხისთვის შეენარჩუნებინოს სიცოცხლე. ვფიცავ, ჩვენი შუამავალნი უკვე იყვნენ მათთან მისულნი ცხადი მტკიცებანით, მაგრამ ამის შემდგომაც უეჭველად ბევრი მათგანი მაინც განაგრძობდა დედამიწაზე ზღვარ გადასულობას. უეჭველად, რომელნიც იბრძვიან ალაჰისა და მისი შუამავლის წინააღმდეგ და ცდილობენ უკეთურება გაავრცელონ ქვეყნად, ისაა საზღაური, რომ მოკლულნი იქნან ისინი, ან ძელძე გაკრულნი, ან ხელფეხი სხვადასხვა მხრით მოკვეთილნი, ან ამ მიწაწყლიდან გაძევებული. ასეთია დამცირება მათთვის ამ ქვეყნიური, ხოლო ძიმე სასჯელია საიქიოში. გარდა მათი, რომელნიც იქამდე მოინანიებენ, სანამ თქვენს ძლევთ მათ, იცოდეთ, რომ ალაჰი შემდობია, წყალობელია. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, გეშინოდეთ ალაჰის და ეძიებდეთ მასთან საშუალებას და იბრძოლეთ მის გზაზე, ეგების გადარჩენილნი იქმნეთ თქვენ. უეჭველად, რომელნიც ურწმუნონი არიან იმათ, რომ ყველაფერი, რაც რამ დედამიწაზია და კიდევ ერთი იმდენი ჰქონოდათ, რათა მისით თავი გამოესყიდათ, განკითხვის დღის ტანჯვისგან არ შეიწყნარებოდა მათგან და მათთვისაა წარე სასჯელი. სურთ, რომ გამოვიდნენ ცეცხლიდან, მაგრამ ვერ გამოვლენ იქიდან და მათთვისაა ტანჯვა დაუსრულებელი. და ქურდ კაცსა და ქურდ ქალს ორივეს ხელები მოჰკვეთეთ ალაჰისგან საზღაურად, რაც ჩაიდინეს და სანიმუშოდ. ხოლო ალაჰი ძლევამოსილია, ბრძენია. ხოლო ვინც მოინანიებს ჩადენილი დანაშაულის შემდეგ და გამოასწორებს, უეჭველად მიუტევებს ალაჰი მას. უეჭველად
ალაჰი შემდობია, წყალობელია. განაარიცი, რომ ალაჰისა მეუფება ცათა და ქვეყნისა, დაშჯის ინებებს ვისაც და შეიწყალებს ინებებს ვისაც და ალაჰს ძალუც ყველაფერი. ო შუამავალო, არ დამწუხრთე იმად გამო, რომელნიც ურწმუნოებაში ეჯიბრებიან ერთმანეთს, მადგან რომელნიც პირით იტყვიან, ჩვენ ვიწამეთ გულებს მათსას კი არ სწამთ. და იმადგან რომელნიც იუდეველნი არიან, მსმენელნი სიცრუისა, მსმენელნი სხვა ხალხისა, ვინც შენთან არ მოსულა, ისინი სიტყვას ამახინჯებენ მის შემდეგ, რაც ის იყო თავის ადგილზე, ამბობენ: თუ მოგეცათ თქვენ ეს, მაშ აიღეთ იგი, და თუ არ მოგცემიათ ეს, მაშინ განერიდეთ. და ვისი გამოცდა წინებოს ალაჰმა, მის დაცვას შენ ვერასდროს შეძლებ ალაჰისგან. სწორედ ეგენი არიან, რომელთა გულების განწმენდაც ალაჰის ნება არ არის, და მათთვისა ამ ქვეყნად დამცირება, ხოლო იმ ქვეყნად ძიმე საშჯელი. კარგი მსმენელნი სიცრუის, ჭამელნი აკრძალულის, თუ კი შენთან მოვლენ, განსაჯე მათ შორის, ან ზურგი აქციე მათ. და თუ შენ ზურგს შეაქცევ მათ, ვერანაირ ზიანს ვერ მოგაყენებენ. და თუ განსაჯე მათ შორის, განსაჯეს სამართლიანად, უეჭველად ალაჰს უყვარს სამართლიანები. და როგორ დაგაყენებენ შენ მსაჯულად, როცა თევრათი აქვთ მაგათ, მასშია მითითებანი ალაჰისა, მერე კი ზურგს აქცევენ ამის შემდგომ, და ეგენი არ არიან მორწმუნენი. უეჭველად ჩვენ ზემოვავლინეთ თევრათი, მასშია ჭეშმარიტი გზა და ნათელი, განსჯიან იმით შუამავალნი, რომელთაც მორჩილეს იუდეველნი, და აგრეთვე რაბანები და სწავლულნიც, რომელთაც დასაცავად ჰქონდათ მიბარებული ალაჰის წიგნი და მოწმენი იყვნენ ამისა. ამიტომ ნუ გეშინიათ ადამიანების და გეშინოდეთ ჩემი, და არ გაყიდოთ ჩემი აიათები მცირე რამფასეულობაზე. და ვინც არ განსჯის იმით, რაც ალაჰმა მოავლინა, სწორედ ეგენი არიან ურწმუნონი. ჩვენ დაუწერეთ მასში სული სულის წილ და თვალი თვალის წილ და ცხვირი ცხვირის წილ და კბილი კბილის წილ და ჭრილობების სამაგიეროა, ხოლო ვინც აპატიოს, ის თავისთვის ცოდვების გამოსყიდვა. და ვინც ისე არ განსჯის, როგორც ეს ალაჰმა ზეგარდ მოავლინა, სწორედ ეგენი არიან უსამართლონი. და ჩვენ წარგვზავნეთ ისა ძე მარიამისა მათ კვალდაკვალ და მოწმებლად იმისა, რაც მასზე უწინ იყო თევრათში. და ჩვენ მივეცით მას ინჯილი, მასშია ჭეშმარიტი გზა და ნათელი, დასტურად იმისა, რაც მასზე უწინ იყო თევრათში. ჭეშმარიტ გზად და შეგონებად ღვთის მოსავთათვის. და განსაჯონ ინჯილის მფლობელებმა იმის მიხედვით, რაც ზეგარდ მოავლინა ალაჰმა მასში. და ვინც არ განსჯის ალაჰის მოვლინებულის მიხედვით, სწორედ ეგენი ურჩნი არიან. და ჩვენ შენ და გარდ მოვავლინეთ წიგნი ჭეშმარიტებით, დასტურად იმისა, რაც მასზე უწინ იყო წიგნში, და დამცველად მისდა, მაშ განსაჯე მათ შორის იმის მიხედვით,
რაც ზემოავლინა ალაჰმა, არ განუდგე შენ ზებოძებულ ჩეშმარიტებას და არ აღქვე მათ სურვილებს, თვითოულ თქვენთაგანს ჩვენ დაუდგინეთ კანონი და გზა, და რომ ენება ალაჰს ერთ თემად ქმნიდა თქვენ, მაგრამ იმისთვის, რომ გამოეცადეთ იმით, რაც გიბოძათ, მას შეეჯიბრეთ ერთმანეთს კეთილი საქმეების კეთებაში. ყველანი ალაჰთან მიბრუნდებით და იგი გაცნობებს იმას, რაზეც ჰქონდათ უთანხმოება, და განსაჯე მათ შორის იმით, რაც ალაჰმა გარდმოგივლინა, და არ აღქვე მათ სურვილებს, სიფთხილე გმართებს მათთან, რომ იმის ნაწილისგან არ გაცდუნონ, რაც ზემოგივლინა ალაჰმა. თუ პირი იბრუნეს, იცოდე, რომ ალაჰი აწევს სასჯელს ზოგიერთ მათგანს მათივე ცოდვებიდან გამომდინარე, და უეჭველად ადამიანთა უმეტესნი ურჩნი არიან. განა მათ უმეცრების დროინდელი მსაჯულება სურთ, ალაჰზე უკეთესად განა ვინ განსჯის იმ ხალხთათვის, რომელთაც ტკიცეთ სჯერათ. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, იუდეველნი და ქრისტიანნი არ აიყვანოთ მეგობრებად, ისინი მხოლოდ ერთმანეთის მეგობრები არიან, და რომელი თქვენგანიც გადაიხრება მათკენ, უეჭველად ის იმადგანია, უეჭველად ალაჰი ჭეშმარიტ გზას არ დაადგენს ცოდვილ ხალხს. მაშ დაინახავ შენ, რომელთაც სენიუზით გულებში მათკენ მისწრაფიან თავის მართლებით, გვეშინია ბედუკუ ღმართობა არ გვეწვიოს. ეგებ გამარჯვება მოავლინოს ალაჰმა ან რაიმე გადაწყვეტილება თავისი, და მაშინ სინანულს მიეცემიან იმის გამო, რაც გულში ჰქონდათ დაფარული. და რომელთაც ირწმუნეს, ამბობენ, განა ეგენი არ არიან, რომელნიც ალაჰს იფიცებდნენ მოციცებით, რომ ისინი უეჭველად თქვენთან იქნებოდნენ. ფუჭი იქნა საქმენი მათნი და წაგებული ქმნენ ისინი. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, თუ განუდგეს თქვენგან ვინმე თავის რწმენას, ალაჰი შეცვლის ხალხით, რომელნიც ეყვარება მას და რომელთაც ეყვარებათ იგი, თამდაბალნი მორწმუნეთა წინაშე, მკაცრნი ურწმუნოთა წინაშე, იბრძოლებენ ისინი ალაჰის გზაზე და არ შეუშინდებიან განკიცხვას გამკიცხველისას. ესაა მადლი ალაჰისა, უბოძებს ინებებს ვისაც, და ალაჰი ყოვლის მომცველია, ყოვლის მცოდნია. თქვენი მეგობარი მხოლოდ ალაჰი და მისი შუამავალია, და მორწმუნენი, რომლებიც ლოცვას აღავლენენ, ზეკატს გასცემენ, და ისინი ქედმოხრილნი არიან. და ვინც ალაჰს და მის შუამავალს ირჩევს მეგობრად, და რომელთაც ირწმუნეს, უეჭველად ალაჰის მიმდევარნი გამარჯვებულნი არიან. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, მეგობრად არ აირჩიოთ, რომელთაც თქვენი რწმენა მასხარად და აბუჩად აუგდიათ, იმადგან, ვისაც თქვენ უწინ მიეცა წიგნი და არცა ურწმუნონი, და გეშინოდეთ ალაჰისა, თუ ხართ მორწმუნენი თქვენ. და როცა ლოცვისკენ მოუწოდებთ თქვენ, ეგენი ამას გასცინიან და ამასხარავებენ. ეს იმიტომ, რომ ეგენი არიან ხალხი, რომელნიც
არ შეიგნებენ. უთხარი შენ, ჰეი ღვთიური წიგნის ხალხნო, ნუ თუ მხოლოდ იმიტომ გძულ ვართ, რომ ალაჰი ვიწამეთ და ის, რაც ზემო გვევლინა ჩვენ და ის, რაც ზემოვლენილა უწინ, უეჭველად თქვენგან უმეტესი ჭეშმარიტება სამცდარია. უთხარი შენ, გინდა გამცნოთ ამაზე უარესი სასჯელი ალაჰისგან, ვინც დაწევლა ალაჰმა და რისხვა აწნია მის და დააქცია ღორებად და მაიმუნებად და ვინც ტაღუთს ემსახურებოდა ყველაზე უარესი ადგილის ფლობელნი არიან და ყველაზე უფრო ამცდარნი არიან სწორ გზას. და როცა ისინი თქვენთან მოვიდნენ და თქვეს, ვირწმუნეთ ჩვენ, მაგრამ ისინი ურწმუნოებით შემოვიდნენ და ნამდვილად გავიდნენ იმით, ხოლო ალაჰი უკეთ უწყის, რასაც მალავენ ისინი. მაშ დაინახავ შენ მათგან უმეტეს, როგორ ეჯიბრებიან ერთმანეთს ცოდვასა და მტრობაში და აკრძალულის ჭამაში. რაოდენ ცუდია ის, რასაც აკეთებენ ეგენი. რატომ არ უკრძალავენ მათ რაბანები და სწავლულნი ავ სიტყვაობას და აკრძალულის ჭამას? რაოდენ ცუდია ის, რასაც აკეთებენ ეგენი? და თქვეს იუდეველებმა, შეკრული აქვს ალაჰს ხელი, მათაც შეეკრათ ხელები და წეულიც არიან იმისთვის, რაცა თქვეს. პირიქით, გაშლილია ორივე ხელი მისი, გასცემს იგი ინებებს როგორც და ბევრ მათგანს დიახაც გაუზრდის ურჩობასა და ურწმუნოებას ის, რაც შენ ზემოგევლინა შენი ღმერთისგან. ხოლო ჩვენ ტრობა და სიძულვილი ჩავაგდეთ მათ შორის წარღვნის დღემდე და ყოველთვის, როცა ომისთვის ცეცხლს ანთებენ ეგენი, ჩააქრობს ალაჰი და არეულობას ესწრაფვიან დედამიწაზე. ხოლო არ უყვარს ალაჰს არეულობის მთესველნი. და რომ ერწმუნათ ღვთიური წიგნის მფლობელთ და ჰქონოდათ შიში, ჩვენ მიუტევებდით მათ ცოდვებს და შევიყვანდით ნეტარ სამოთხეებში. მათ რომ ემოქმედათ თევრათითა და ინჯილით და რაც ზემოევლინა მათ მათი ღმერთისგან, დიახაც ისაზრდოებდნენ იმით, რაც მათ ზემოთა და მათ ქვემოთა. არის მათ შორის თემი ზომიერების დამცავი, მაგრამ ცუდია ის, რასაც უმეტესობა სჩადის. ო შუამავალო, აუწყე რაც ზემოგევლინა შენ შენი ღმერთისგან, და თუ ამას არ იქ, მაშინ მისი წერილი სრულყოფილად არ გადაგიცემია, ხოლო ალაჰი დაგიფარავს იმ ადამიანებისგან. უეჭველად ალაჰი ურწმუნო ხალხს არ დაადგენს ჭეშმარიტ გზას. უთხარი შენ, ჰეი ღვთიური წიგნის მფლობელნო, და საყრდენი არ გაგაჩნიათ, სანამ თევრაც და ინჯილს არ დაიცავთ და იმას, რაც თქვენი ღმერთისგან ზემოგევლინათ. და ბევრს მათგან მართლაც გაუმრავლებს ურჩობასა და ურწმუნოებას ის, რაც ზემოგევლინა შენი ღმერთისგან, ხოლო ურწმუნო ხალხის გამო გული არ დაგწყდეს შენ. უეჭველად, რომელთაც ირწმუნეს და რომელნიც იყვნენ იუდეველნი, საბიელნი
და ქრისტიანნი, ვინც ირწმუნა ალაჰი და დღე უკანასკნელი, ხმნა სიკეთე, არ ექნებათ არაფრის შიში და არც სადარდებელი. აქ ავიღეთ აღთქმა ისრაილის ძეთაგან და წარგზავნეთ მათთან შუამავალნი, ყოველთვის, როცა ისეთ რასმეს მიუტანდათ შუამავალი, რაც არ მოსწონდათ მათ, ერთი ნაწილი ცრუს აცხადებდნენ, ხოლო მეორე ნაწილი კლავდნენ მათ და ფიქრობდნენ, რომ სასჯელი არ იქნებოდა. დაბრმავდნენ და დაყრუვდნენ ისინი. ალაჰმა შეუნდო მათ, მერე კვლავ დაბრმავდნენ და დაყრუვდნენ მრავალნი მათგან, ხოლო ალაჰი ხედავს, რასაც აკეთებენ ისინი. ვფიცავ, ურწმუნონი არიან, რომელთაც თქვეს: უეჭველად, ალაჰია მესიჰი, შვილი მარიამისა. და თქვა მესიჰმა: ისრაილის შვილმო, თაყვანი ეცით ალაჰს, ჩემს ღმერთსა და თქვენს ღმერთს. უეჭველად, ვინც ალაჰს თანაზიარს გაუხდის, იმას აუკრძალა ალაჰმა სამოთხე და მისი თავშესაფარი ცეცხლია და არ ეყოლებათ უსამართლონთ შემწენი. ვფიცავ, ურწმუნონი არიან, რომელთაც თქვეს: უეჭველად, ალაჰის სამთაგან მესამია და არა არს ღმერთი გარდა ერთი ღმერთისა. და თუ ისინი არ მოიშლიან იმას, რასაც ამბობენ, უთუოდ წარე სასჯელი შეეხებათ მათ, რომელთაც არ ირწმუნეს. განაარსურთ პატიება და შენდობა შესთხოვონ ალაჰს, და ალაჰი შემდობია, წყალობელია. მესიჰი, მარიამის ძე, მხოლოდ შუამავალია. განვლეს უკვე შუამავალთა მასზე უწინ, ხოლო დედა მისი სიმართლის მთქმელი ქალი იყო. ორივე მათგანი საჭმელს მიირთმევდა. შეხედე, როგორ უმარტავთ ხალხს აიათებს, და შეხედე, როგორ აქცევენ ზურგს. უთხარი შენ, განა ალაჰის გარდა იმას ეთაყვანებით თქვენ, რასაც არ შეუძლია თქვენთვის არც იავისა და არც სიკეთის მოტანა. და ალაჰი ყოვლის მსმენია, ყოვლის მცოდნია იგი. უთხარი შენ: ჰეი ღვთიური წიგნის მფლობელნო, ზღვარს ნუ გადახვალთ თქვენს რწმენაში ჭეშმარიტების წინააღმდეგ, და ნუ აყვებით იმ ხალხის სურვილებს, ვინც თქვენს უწინ აცდა ჭეშმარიტებას და სხვა ბევრიც შეიყვანა შეცდომაში და გადამცდარა სწორ გზას. ურწმუნონი, რომელნიც არიან ისრაილის შვილთა შორის, დაწყევლილი არიან დაუდის და ისას მარიამის შვილის პირით, ეს იმისთვის, რომ ურჩნი იყვნენ და ზღვარს გადადიოდნენ. ისინი არ უკრძალავდნენ ერთმანეთს ცუდ საქმიანობას, რაოდენ საზიზღრობაა ის, რასაც ისინი ჩადიოდნენ. და ინახავ შენ, მათგან უმეტესი მეგობრა დაიყვანს, რომელნიც ურწმუნონი არიან, რაოდენ ცუდია ის, რაც მათ საკუთარი თავისთვის წაიმძღვარეს, და რომ ალაჰი განურისხდა მათ და ტანჯვაში დარჩებიან ეგენი სამუდამოდ. მათ რომ ერწმუნათ ალაჰი და შუამავალი,
და რაც გარდმოევლინა მას, ხომ არ აიყვანდნენ მეგობრებად მათ, მაგრამ გზასამცდარია მათგან უმეტესი. უეჭველად სიძულვილში იმათ მიმართ, რომელთაც ირწმუნეს, ყველაზე მკაცრ შენ იუდეველებს და წარმართებს იხილავ, და სიყვარულში იმათ მიმართ, რომელთაც ირწმუნეს, ყველაზე ახლობელთ შენ იმათ იხილავ, რომელნიც იტყვიან, ჩვენ ვართ ქრისტიანნი, ეს იმიტომ, რომ მღვდლები და ბერებია მათ შორის და არ ამპარტავნებენ ისინი. როცა გაიგონებენ ისინი შუამავალზე ზემოვლინებულს, დაინახავ მათ თვალებს, მოჩქეფარე ცრემლით იმის გამო, რომ შეიმეცნეს ჭეშმარიტება. ევედრებიან ისინი, ღმერთო ჩვენო, ვირწმუნეთ ჩვენ და ჩვენ ჩაგვწერე მოწმეთა რიგებში. და რა დაღარ უნდა ვიწამოთ ალაჰი და ის, რაც ჭეშმარიტებისგან გვებოძა, და ჩვენ გსურს, რომ შეგვიყვანოს ღმერთმა ჩვენმა მორწმუნე ხალხის რიგებში. და იმისთვის, რაც თქვეს მათ ალაჰი და ასაჩუქრებს სამოთხეებით, სადაც ძირს მდინარეები მოედინება, იქ დარჩებიან სამუდამოდ, ესა კეთილის მთესმელნის საზღაური. და რომელთაც არ ირწმუნეს და ცრუთ ჩათვალეს ჩვენი აიათები, ეგენი არიან ჯოჯოხეთის ბინადარნი. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, არ აიკრძალოთ სიამენი, რომელზეც ალაჰმა ნება მოგცათ თქვენ, მაგრამ არ გადახვიდეთ ზღვარს. უეჭველად ალაჰს არ უყვარს ზღვარ გადასულნი, და ჭამეთ, რაც რამ გიბოძათ ალაჰმა ნება დართული და საამო. გეშინოდეთ ალაჰისა, რომლისაც მოწამენი ხართ თქვენ. ალაჰი თქვენ ფიცში ფუც სიტყვაობისათვის არ განგსჯით, მაგრამ განგსჯით იმისათვის, რასაც ფიცში აღუთქვამთ. და მისი გამოსასყიდი 10 უპოვრის დაბურება საშუალოდ, რითაც საკუთარ ოჯახს კვებავთ, ან მათი შემოსვა, ან ერთი მონის გათავისუფლება, და ვისაც არ მოენახება, მაშინ 3 დღის მარხულობა. ესა გამოსყიდვა თქვენი ფიცისა, როცა გატეხთ და დაიცავით თქვენი დაფიცება. ამგვარად განგიმართავს ალაჰი თავის აიათებს. ეგების მადლიერნი იქმნეთ თქვენ. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, ალკოჰოლური სასმელი, აზარტული თამაშები, კერპები და ისრებით მკითხაობა ეშმაკისეული სისაძაგლენია. განერიდეთ ამას, ეგების ნეტარნი იქმნეთ თქვენ. უეჭველად ეშმაკ სურს მტრობისა და სიძულვილის ჩამოგდება თქვენს შორის ალკოჰოლური სასმელითა და აზარტული თამაშებით. ამით უნდა მოგაცდინოს თქვენ ალაჰის ხსენებასა და ლოცვას. უკვე თავიანებეთ არა, და მორჩილიყავით ალაჰისა, და მორჩილიყავით შუამავლისა, და გამოიჩინეთ სიფრთხილე. ხოლო თუ პირს იბრუნებთ, იცოდეთ, რომ ჩვენი შუამავლის ვალი მხოლოდ აშკარა უცხების გადმოცემაა. რომელთაც ირწმუნეს და კეთილის საქმე აკეთეს, არ არის მათ და ცოდვა იმისათვის, რაც უჭამიათ. თუ კი მოერიდნენ, იწამეს და ქმნეს კეთილი, მერე მოერიდნენ და იწამეს, მერე მოერიდნენ და იქცევიან პატიოსნად, და ალაჰს უყვარს კეთილის მქმნელნი. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ,
Аллахи уэчвелат камокцдит, райме нанадиревит, ромелсац мои повепт, тквени хелебита да, тквени шубебит, рата гамуашкараос Аллахма, висе шиния, миси паруладац, тамис мере, винц варс гадава, миствиса царе сажджели. Эй, тквен, ромелта цирцмунет, армохклат надири, роца тквен харт их рам шишем осили, та ромели тквен ганиц моклавс маз ганзрах самагьеруа шинаури цховелит. Миси шесабамиси рац мокла, тквен ганорма марталма кацма ганса джосес сакме, та шерчеули саконели гаигзавнос каабастан. Ан гамосаскидия упоуребис дапуребит, ан амис санацлот имархулос, рата игемос сакутари сакциелис симдзиме, Аллахма шеундо, рац мохта адре, холо винц даубрундеба, Аллахи шурси дзиепс маззе, та Аллахи цлева мосилия, шурис мгебелия. Небадартулия ткентвис нанадиревис гвиса да миртмева миси, саргебла ткентвис там гзавтатвис, да айгрдзала ткен да нанадиреви хмелетиса санам ихрамши мхопебит, гешинодет Аллахиса, ромелта цинашец шекребилунда икмнет. Аллахма Кааба сахли накрдзали, тве накрдзали, та шесацири цховели, та клемеби, самкауле бшебмули, адамиан та арсебобиствис да адгина, эс имиствис ромицодет. Аллахи уцкис, раца ацаташина, та квекана сазеда, та ром Аллахи ковлис мцодния. Ицодет, ром Аллахи кацсаж джелиядия, та ром Аллахи шемдобия, цкалобелия. Шуамавлис валиям холод уцкебис гадмоцела, та Аллахи уцкис рас амхелт, та рас малавт ткмен. Утхаришен цуди каркс верга утолдеба, тундац цуди сичарбегак вирвебдес, амитом гешинодет Аллахис гонирно эгебис нетарикмнет тквен. Эй, тквен, ромелта цирцмунет, арикит хотисети рам, ром гангецхадот да гамцухребт, тату икит хавт, машин роца урани зе гардмодис, гангецхадебат тквен, Аллахма могитеват, рище сахебац моикитхет, да Аллахи шемдобия, цкалобелия. Тквенам децукит хавт халхсег, мере урцбуно гамхдара намит, арда уканонебия Аллахс, бахира, арц саиба, арц васила, та арц сахами, маграм ромелниц урцмунон икунен, игонебен Аллахзе сицруес, та мадганумэтэси верацнобиерепс. Роцамате убнебиян, модит имазе, рац Аллахма зе гардмоавлина, та швамавалтан пасухобен, чвен исиц копнис, рац повет чвенс мамептан. Маграм хом шейдзлебода мат мамепс, араперис цоднодат, та копиликнен арас цоргзазе. Хей, тквен, ромелта цирцмунет, холод тквен тавзиагебт пасухс. Зианс вермогакенепс, винцамц дария чешмаритебас, туки тквен адгахарт цоргзас. Тквен квелани Аллахтан миикцевит, машин
გაცნობებს თქვენ იგი, რასაც სჩადიოდით. ეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, თქვენგან ორი მოწმეში არჩიეთ, თუ კი სიკვდილის პირას შეიქმნებით, ორმა მართალმა დაამოწმოს თქვენი უკანასკნელი ნება, ან ორმა გარეშეთაგანმა, თუ კი სიკვდილი მოგზაურობისას გეწევათ. თუ ეჭვირამ შეგეპაროთ, ლოცვის აღვლენის მერე დააყოვნეთ ისინი და დაიფიცონ ალაჰის წინაშე. არ გავყიდით ამას არავითარ ფასად, თუნდეს ეხებოდეს ახლო ნათესავს და არ დაუმალავთ მოწმობას ალაჰისას, მაშინ უთუოდ ცოდვილნი ვიყოთ ჩვენ. და თუ აღმოჩნდა, რომ ცოდვა ჰქონდათ ჩადენილი ამათ, მაშინ მათი ადგილი სხვა ორმა დაიკავოს, ახლობელმა იმადგან, ვისაც უფლება აქვს, და დაიფიცონ ალაჰის წინაშე. ჩვენი მოწმეობა უფრო ჭეშმარიტია, ვიდრე იმათი მოწმეობა. ჩვენ არ გადავალთ ზღვარს, მაშინ უთუოდ ცოდვილნი ვიქმნეთ ჩვენ. უმჯობესია, რომ გასწიონ სწორად მოწმეობა, ანდა შიში ჰქონდეთ, რომ უარყოფილ არ იქმნეს მათი ფიცები დაფიცების შემდეგ. და გეშინოდეთ ალაჰისა და ისმინეთ, ალაჰი არ დაადგენს გზასამცდარ ხალხს ჭეშმარიტ გზაზე. იმ დღეს, როცა ალაჰი თავის შუამავლებს შეკრებს და ჰკითხავს, რა გიპასუხეს თქვენ? მიუგებენ ისინი, არაფერი ვიცით ჩვენ, უეჭველად შენიც ის, რაც დაფარულია. აკი უთხრა ალაჰმა: ო მარიამის შვილო ისა, გაიხსენე ჩემი წყალობა შენზე და დედა შენზე, ოდეს გაგაძლიერე სიწმინდის სულით, რათა დალაპარაკებოდი ხალხს აკვნიდან და ზრდასრულიც. აჰა, შეგასწავლე შენ წიგნი და სიბრძნე, თევრათი და ინჯილი, ოდეს ჩემის ნებით მიწისგან გამოძერწე ჩიტის ქანდაკება, შთაბერე მასში და იგი ჩემსა ნებითვე ფრინველად გადაიქცა. და როცა კურნავდი ბრმებსა და კეთროვნებს, და როცა სიცოცხლეს უბრუნებდი მკვდრებს ჩემი ნებით, გაიხსენე, როგორ მივაქციე შენგან ისრაილის შვილნი. როცა მიხვედი მათთან ცხადი მტკიცებებით, და რომელნიც ურწმუნო იყვნენ მათგან თქვეს, სხვა არაფერია ეს, თუ არა აშკარა გრძნეულება. და როცა შევაგონე მოწაფეები, რომ მირწმუნონ მე და ჩემი შუამავალი, მათ თქვეს: ვირწმუნეთ და დაგვიმოწმე, რომ ვართ ჩვენ მუსლიმნი. და როცა მოწაფეებმა ჰკითხეს მარიამის შვილისას: შეუძლია შენს ღმერთს, რომ გარდმოავლინოს ზეციდან ჩვენ და სუფრა, მიუგო, გეშინოდეთ ალაჰის, თუ კი ხართ მორწმუნენი. მიუგეს მათ, ქსურს მივირთვათ მისგან, რათა ვიჯეროთ ჩვენი გულები და ვიცოდეთ, რომ რაც გვაუწყე სიმართლეა და ვიყოთ მოწმენი ამისა. შეევედრა ისა, შვილი მარიამისა: ღმერთო ჩემო, გარდმოგვივლინე ზეციდან ჩვენ და სუფრა, იყოს ჩვენთვის დღესასწაული, პირველისათვის ჩვენგან და უკანასკნელისათვის ჩვენგან და სასწაულად შენგან. მოგმადლე,
რამე თუ შენახარ საუკეთესო სარჩოს მომმადლებელი. ალაჰმა უთხრა: უეჭველად, მე ზეგარდ მოვავლენ თქვენ და მას, მაგრამ ვინც ამის შემდგომ ურწმუნო დარჩება თქვენ შორის, მას დავსჯი სასჯელით, რომლის მსგავსით ჯერ არავინ დამისჯია სამყაროში. და უთხრა ალაჰმა: ჰეი ისა, მარიამის შვილო, განაშენ უთხარი ხალხს და გვადგინეთ მე და დედა ჩემი ორ ღმერთად, ალაჰის გარდა. მიუგო, დიდება შენ და როგორ ვიტყოდი იმას, რაც არ ვიცი. მე რომ ეს მეთქვა, შენ გეცოდინებოდა. შენ უწყი იმას, რაც ჩემშია. მე კი არ ვიცი ის, რაც შენშია. უეჭველად, შენ ის ხარ, ვინც უწყის დაფარული. არაფერი მითქვამს მათთვის, გარდა ალაჰის თაყვანისცემისა, ჩემი ღმერთისა და თქვენი ღმერთისა. და მე ვიყავი მოწმე მათ და სანამ მათთან ვიყავი, ხოლო როცა მიმიბარე, შენ იყავ მათი მეთვალყურე და შენ ხარ ყოვლის მოწმე. და თუ მათ დასჯი, ეჭვი არ არსებობს, რომ ისინი შენი მსახურნი არიან. და თუ მიუტევებ მათ, ეჭვი არ არსებობს, რომ შენ ახარ ძლევამოსილი ბრძენი. ბრძანა ალაჰმა: ეს არის დღე, როცა მართალთ სარგებელს მოუტანს მათი სიმართლე, მათთვისაა სამოთხენი, სადაც ძირს მდინარეები მოედინა. და იქ დარჩებიან სამუდამო. ალაჰი კმაყოფილია მათი და მისით კმაყოფილი არიან ისინი. ესაა ნეტარება უდიდესი. ალაჰისა მეუფება ცათა და ქვეყნისა და იმის, რაც მათ შორისა და მას ძალუც ყველაფერი.